კინო არის ყველაზე ახალგაზრდა დარგი, ხელოვნების სხვა დარგებთან შედარებით. ის უაღაც 100 წლიან ისტორიას ითვლის, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის ნაკლებად საინტერესოა, ვიდრე ხელოვნების რომელიმე სხვა დარგი. ერთი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია კინოდან გამომდინარე, არის ის, რომ ადამიანს ათავისუფლებს აბსოლუტურად ყველანაირი კომპლექსებიდან, ტაბუებიდან და იმ სამყაროში შეყავს, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ჩვენ შეუცნობელს ვეძახით. ამიტომ მე ვფიქრობ, მოგზაურობა ამ სამყაროში თითოეული ადამიანისთვის უნდა იყოს ძალიან საინტერესო.